იყო საშვალევები და ვიკიდე მანქანაისა და რაღაციები გამოცვალე. და რა ვიცი, კარგად არის, ხლა დავდივარ სოფლისთვის, ჩემთვის ვიკიდე. პირველ გასვლაზე შოესა, შუშების ისე. წყალი არ იმას იზავდა, პაჩოკი არ ქონდა, მეც ეგ არ ვიფიქრე. მარტო ეგ არ ვიფიქრე. წავედე რომ მითხეს რომ ეგ არ გაქვს, იქ რომ ვიყავი ეზოში. ბიჭებმა მითხეს რომ შეიძლება აღარ გაიაროს, ეგ ის არის და უკვე ვიყავი წასული, მე მითხეს რომ არა. მე მეორე დავაყენე ეს პაჩოკი და გავაკეთე, აი ეხლა ჩვეულებრივად მუშაობს.